Kartuli osnebis წარმომადგენლებმა ზუგდიდი სასამართლოსთან აქცია გამართეს მათ კოალიციის წევრი სერგო ჩაჩიბაიას მიმართ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი გააპროტესტეს და მოსამართლეს ბრალი მართველი გუნდის ინტერესების გატარებაში დასდეს. სერგო ჩაჩიბაიას სასამართლო 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევასა და ცივი იარაღის ტარების ბრალდებით 19 ივნისს გამოუტანა. ჩაჩიბაიას ადვოკატები უახლოეს დღეებში ზუგდიდის სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ეს კიდე ერთხელ გამოვხატეთ ჩვენ პროტესტი ჩვენი სასამართლოს აი მორიგი უკანონო გადაწყვეტილების მიმართ და ამით იმავდროულად სოლიდარობა გამოუცხადეთ როგორც სერგო ჩაჩიბაიას, რომელიც არის პოლიტპატიმარი, ასევე ყველა იმ პოლიტპატიმარს და უკანონო პატიმარს, რომლებიც დღეს საქართველოს საპატიმროებში ეხდიან საშელს. სერგო ჩაჩიბაიას დაკავება იყო პროვოცირებული ხელისუფლებისაგან. Მაგრამ საშინელებაა ის, რომ ამ პროვოკაციაზე შეუძლია სასამართლოს დღეს დათოს გამამტყუნებელი განაჩენი. არსად, არცერთ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში არ შეიძლება ორი მოწმის და ისიც ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლის ჩვენებით დაიდოს გამამტყუნებელი განაჩენი. ეს მხოლოდ შესაძლებელია საქართველოში.